დღემ შედაბის მოგესალმებით კიდევ ერთხელ და დღეს ჩვენ თქვით როგორი მნიშვნელოვანია ჩვენთვის რომ თელ მსოფლიოში გაიგონ საქართველოს შესახებ როგორ გულშემატკივრობს ქართველებს რომ რაც შეიძლება მეთგან გასახელონ ახსენეს დაზაფაჩულიაც მაგრამ საბედნიეროდ ის მარტო არ არის და ძალიან ბევრი ადამიანია სრულიად განსხვავებულ სფეროებში რომელიც აღაფრთოვანებს მსოფლიოს თავისი მიწით და სწორედ ერთ-ერთი მათგანი დღეს არის ჩვენი გადაცემის სტუმარი ეს არის ბალეტის მოცეკვავე რომელმაც მოხიბლა ამერიკული პუბლიკა პრესა რომელზეც ამბობენ რომ ის ნამდვილად ფენომენალური სრულებელია და ერთ-ერთი მოწინავე მამაკაც მოცეკვავეთა შორის და ჩვენი სტუმარია დღეს ლაშა ხოზაშვილი. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში რომ ჩვენთან ერთად ხართ. რაც მთავარია პრესა აღნიშნავს ამ შესაძლებლობების ვიზუალური მხარის გარდა იმას რომ ეს ადამიანი არის ძალიან თავმდაბალი, რაც მსგავსი შესაძლებლობების მქონე ადამიანებს ხანდახან არჩევიათ ხოლმე და ეს ალბათ არის კიდე ორ მაგათ აღსანიშნავი. ამის მიუხედავად ყველაფერს ვიტყვით კარგს რაც იწერება თქვენზე. თქვენ რო არ მოგიწიოთ ძალიან ბევრის ვუაპარაკი და რადგან ესეთი თავმდაბალი ხარ და დავიწყებ შემდეგი სიტყვებით მსოფლიოში საუკეთესო მამაკაც მოცეკვავეთა შორის ლაშა ხოზაშვილი ერთ-ერთი გამორჩეულია რომელიც მე ვიპოვე და ჩვენი კომპანიისთვის უნიკალური მოვლენა გახდა. ლაშა გელოდებოდით დიდხანს და განსაკუთრებული ინტერესით ამიტომ ძალიან გვინდა იცეკო არამარტო მე არამედ მთელ დას ეს არის მიკო მისინენის სიტყვები რომელიც არის ბოსტონ ბალეტის სამხატვრო ხელმძღვანელი და სწორედ ესე შეგხვდათ. დავიწყეთ იქიდან როგორ მოხვდით იმიტომ რომ როგორც ვთქვით მხოლოდ ვიდეოს წყალობით მიგიღეთ ხო ანუ იქ არ გიცეკ ხო, ჯერ ჩასული არ ვიყავი. მოგესალმებით. ეს მოხდა, ასე ვთქვათ, ეს იყო დიდი სურპრიზი და შოკი ერთდროულად. იმიტომ რომ ვიყავი სამსუნის დასში, მე ჩემი მეუღლე და ჩემი ძმა. და ასე ვთქვათ, იმეილის სახით მოვიდა წერილი, იყო ალბათ შუადღე, რომ ჯერჯერობით იყო ისეთი ის არისო, რა ქვია, მომართვარვა უკვე მომწანდით, მაგრამ იყო დიდი სურვილი რომ მე ჩავსულიყავი ასე ვთქვათ გასინჯვაზე აუდიშენზე რომ ძალიან იყვნენ დაინტერესებული და ფაქტიურად თითქმის ერთი თვის მანძილზე აი ძალიან ხშირი მიმოწერვა იყო იმიტომ რომ მე ვერ პასუხობდი საბოლოოს ასე ვთქვათ რომ მე ვახერხებ ჩამოსვლას იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი რომ პირველი წელი იყო ჩემი ასევე თურქეთში ასევე საპრემიერო სპექტაკლები მქონდა და რამდენიმეზე და თითქმის ყველაზე არ ყავდა შემსრულებელი და უნდა მეცეკვა სავალდებულოდ, ანუ ფაქტიურად არანაირი შანსი არ მქონდა რომ ეს სპექტაკლს გამოტოვებდი. და ნუ მოკლედ შევესდები ძალიან მოკლედ იმას ქნა რომ არ გამოდიოდა ჩემი ჩასვლა არანაირად, შედგა ტელეფონით საუბარი დირექტორის ასისტენტთან და ნუ აი ესე თქვა პატარა მეც გულდაწყვეტით პასუხობდი რომ აი სამწუხაროდ ვერ ჩამოვდივარ და აი ფიქრობ რომ მე მგონი ეს ერთ-ერთი ძალიან დიდი შანსი იყო და უბრალოდ მართლა ესე რომ მეთქი ეს არ გამოვა რა ვარიანტი და მიშვიდობეთ ერთმანეთს წარმატება მისურვეს უსურვე და ნახევარ საათში ისე მომდის იმეილი რომ მიუხედავად იმისა რომ მე მაინც ვერ ჩამოვედი ვერც ამერიკაში ვერც ევროპაში იმიტომ რომ ევროპაშიც იქნება ჩახვიდეთო იმიტომ ჩვენ დირექტორი იქნებაო და კიდე გაჩერდებაო იმის გულისუსო გნახოთო და აი ვერანაირად ვერანაირად და მაინც ერთი სეზონითო გიდებთო კონტრაქტსა და აი მანდ უკვე მანდ უკვე ენა დამავიწყე ქართული დამავიწყე ეს როდის მოხდა? ეს მოხდა თებერვლის ბოლო იყო თუ მარტის დასაწყისი და აი ეს იმეილი რომ ნახე იყო ღამის 2:15 წუთი ეგეც კი მახსოვს და ჩემი ძმა გავაგვიძე მაშინ და ვრეკე შეძლოს გული გავსკდა ხუშვიდობა საოცრება ის ეხა შენს საუბრობდით სანამ ეს შევიდოდე ეს სწორედ ახლა ბოსტონში რასაც ეკვავს ხორეოგრაფი არის ლორკა მასიმი რომელიც არის ჩემი ბალეტის ხორეოგრაფი მან ალექსანდრე მაკედონელის საოცრება არის არც ვიცოდით უბრალოდ ესეთი გადაკვეთა ესეთი გადაკვეთა მოხდა აი ამ ხელა არის დედამიწა რა მაინც ყველა ერთმანეთს ხვდება რომელიც საქართველოსი იყო ჩამოსული სამჯერ როცა მუშაობდით აი ამ ბალეტზე და მოკლედ ჩათვლით ჩემი ოჯახის წევრი არის ფანტასტიკური ადამიანი ლეონიდ მასინის შვილი რომელმაც ჩამოაყალიბა ბალანჩინის ბალეტი და შემდგომ ჩამოაყალიბა მონტეკარლოს ბალეტი. და ახლა მე მუშაობ მასთან და აგერ ერთ ორ თვეში ვიცეკვებ მის ბალეტს პირადად მუშაობ და აი ახლა გავიგეთ ასეთი თქვათ პატარ-პატარა ისტორიები. ასე უნდა აღვნიშნო აუცილებლად რომ ამერიკის ბოსტონ ბალეტის დასი ძალიან პრესტიჟული არის და მთელი ამერიკის მასშტაბით ის ტოპ 5-ში შედის. მე ასევე მინდა სიტყვები გავაჟღე რომ მიკოს სიტყვები არის ესეც ლაშა ხოზაშვილი ძალიან გამოცდილი, ქარიზმატული, მგრძნობიარე და საიმედო არტისტია და რაც მთავარია ის სულ მუშაობს. მის ცეკვაში ყველაფერი იკითხება არტისტიზმის შესრულების თავისუფლება, ინდივიდუალობა, სუფთა და გამართული ტექნიკა. მიკონისინენი
ადვივა და აღშერებს და აღნიშნავს თქვენ საშემსრულებლო ოსტატობას და თქვენი ქართული პედაგოგებიდან ვის მიუძღვის ხვაწლი თქვენს ასეთ სრულყოფაში? ისეთ რა არის ძალიან გამიჭirdება ეხა მე ალბათ გამომრჩეს ის ადამიანი, იმიტომ რომ თითოეულ პედაგოგთან, ვისთანაც კი მიმუშავე, შეიძლება ერთი დღით მარტო, თუმდაც. რა თქმა უნდა. აი, ყველას აქვს რაღაცა წვლილი, მიძღვნილი აუცილებლად. მაგრამ მე მაინც შევეცდები, ამდენიმე პედაგოგი მაინც დავასახელო და აი დანარჩენებმა არ მიწყინონ თუ ვინმე გამომრჩეს. რა, იმიტომ რომ არ შემიძლია არ აღნიშნო დაწყებული სკოლიდან მოდით, ასე ვიტყვი, არ აღნიშნო ბატონი ზაქრო ამონაშვილი, რომელიც ჩემთვის იყო პირველი ის პედაგოგი, აი საიდანაც ფაქტიურად აი დავინახე ის პოტენციალი და დავრწმუნდი იმაში, რომ აი რატომღაც აი მართლა მინდა, რომ მე ამ კარიერას მივყვე და ეს ადამიანი მე დამეხმარა ამაში. ну полностью смовитовებდი, მაგრამ რახან ჯერ სკოლიდან დავიწყე, ну ჩემი ძმა დავით ხოზაშვილი იყო ასე ოფიციალურად პედაგოგი ბოლო წელი მესამე კურსზე რო ვიყავ, თეთრიანად ჩემი კურსის მამაკაცების და ну ეს წელი იყო ალბათ თვითონ სკოლის პერიოდის პიკი და ну ჩემი ძმა ყოველთვის ჩემი პედაგოგიც იყო, ჩემი ძმა ძმაზე აღარ ვიძახი, მეგობარიც და ну ასე შემდეგ და ну შემდეგ უკვე თეატრში მართლა აი მაქსიმალ შევესდები იქ შეიძლება არ თქვა ქალბატონი მარინა ალექსიძე, ირინა ჯანდიერი, ლილიანა მიტაიშვილი, ბატონი გურამ კუკულაძე, აი არავინ არ მინდა მართლა, სვეტლანა გოჩიაშვილი, რა თქმა ქალბატონი ნოანანიაშვილი, ბატონი ნუკრი მაღალაშვილი, აი ყველა ამ ხალხს ძალიან ძალიან დიდი წვლილი. ხო, მაგრამ ეს თქვენ შენ რომ არ ყოფილიყავი ესეთი როგორც შენ ახსენე, თანდაბალი, შენ გაქვს შენი სტილი, ინდივიდუალობა, რაღაცა კეთილი სახე, ალბათ რაც ამ ყველაფერს მატებს და შენ რომ არ ყოფილიყავი ესეთი ალბათ არც გამოგარჩევდი. და ამ ყველაფერთან ერთად მთავარია რომ გაგიმართლოს, ხო, იმიტომ რომ ნიჭიერი ადამიანი შეიძლება ბევრი იყოს, მაგრამ ვერ მოხდეს საჭირო დრო, საჭირო ადგილა. აბსოლუტურად, ყველას რაც არ უნდა ნიჭიერი იყოს ადამიანი, აბსოლუტურად ყველას ცოტათი მაინც გამართლება შეიძლება. აი თქვენთვის ეს გამართლება რა იყო? ეს იქნება საინტერესო. აი რომ მივყვეთ ეტაპობრივად, იყავით თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის, შემდეგ უკვე მოხვდით თურქეთში და კიდენ ამერიკაში. რამე ხوار გამოვტოვე, კიდე სადმე ხوار მოღვაწეობდით? სწორად მივყევით. ისიც არის, მე უფრო, რა ვიცი, შეიძლება ვწდები, მაგრამ მე ვთქვი, რომ ჩვენთვის ეს გამართლება ამას აღწერ ისე, რომ მე უბრალოდ დამიფას და ის მე შრომას მაქვს ჩადებული და ეს მარტო ლატარესავით კი არ მოვიდა, უბრალოდ ის შრომა დამიფასდა და მე ამას დავარქმევ გამართლებას. თქვენ და თქვენი შორის ვფიქრობდით ვინ უნდა იყოს ალექსანდრე მაკედონელი მე და ლორკა მასინი და უკვე აღარ არის ეს შეკითხვა. თქვენ და თქვენი ძმა თბილისის ოპერის და ბალეტის თეატრშიც წამყვანი მოცეკვავეები იყავით. თქვენი ძმა ამჟამად იმყოფება თურქეთში სამსუნის დასში, ცეკვავს. ისევ ცეკვავს, ასევე პედაგოგი არის, რეპეტიციებს ატარებს, ძალიან ბევრ მასტერკლასებს ატარებს, ბითუმეტეს თურქეთის გარშემო. რატომ წამოხვედით, წახვედით თქვენ თბილისის ოპერიდან? იცით რა არის, მრავალი მიზეზი შეიძლება დასახელდეს. ცოტა, მაგრამ თავარი მიზეზი ჩემთვის პირადად იყო ის, რომ ჩემ თავთან მქონდა მეტი პრეტენზია და მინდოდა უფრო მეტი მენახა, მინდოდა უფრო მეტი გამომეცადა და უბრალოდ ჩემ თავსვე დიდი კონკურენცია, ასე ვთქვათ, გაუკეთე, რომ აბა სადამდე შეიძლება, სადამდე შემიძლია ჩემი პოტენციალი გამოვამშვენო ჩემ თავთან პირველ რიგში და მე რა თქმა უნდა მაყურებელთან. რა თქმა უნდა, ეს აბსოლუტურად მართალი არის და სწორია. ეს არის ბოლო სპექტაკლი თბილისში, ჩემი ბოლო დონ კიხოტი ჯერჯერობით. მეტო დაიფაროს ბოლო. და ამერიკელებმა იციან თუ არა რომ ბალანჩინის ქვეყნიდან ხარ? ალბათ ზოგმა იცის, დიახ, და ვისაც გაუგია, აი ძალიან ესეთი ის კი არ ყოფილა, რომ უი მართლა, მაგრამ აი სხვანაირად უი მართლა ესეთი, იმიტომ რომ ხარ, რა თქმა უნდა, ბალანჩინის, ჭაბუკიანის, ცისკარიძის, იგორ ზელენსკის, ზელენსკის, ლავროვსკის. ერთ-ერთი გამოცემა იმასაც წერდა, რომ ენა ხალხ თვითონ ძალიან მოეწონებოდაო მისი შესრულებაო, ეს არის სავარაუდო. ნინო ანანიაშვილი, მანიორაძე, ელენე გურჯიძე და რა ვიცი, ბევრი. საქართველოს ასევე ბალეტის ქვეყანა. თუმცა ჭაბუკიანს მაინც განსაკუთრებულად ისმობენ ქუჩაზე, ნიუ-იორკში, ჭაბუკიანის. ჭაბუკიანმა შეცვალა კაცის. ვახტანგ ჭაბუკიანმა ძალიან ბევრი მამაკაცის ელემენტები შემოიტანა. ისეთი ელემენტები, რომლებიც სხვა ქვეყანაში არ არსებობდა.
ლაშა, თქვენს ოჯახსაც რო შევიხოთ, ბერმა შეიძლება არ ციცოდეს თქვენი мама და ბიძა ცეკვავდნენ სუხიშვილების მოცეკვავები იყვნენ. მაგასაც რა, ну ეს ტრადიცია არის. ასე თქვა გენეტიკურია, ალბათ ასე დავარქმევ. დიახ, мама თემურას ხოზაშვილი და ბიძა ჩემი დავით ხოზაშვილი იყვნენ სოლისტები სუხიშვილების კომპანიაში დასში და ეს იყო სავარაუდოდ 78-79-დან 86-87 წლები. Да, ну, რა ვიცი, არა ერთი ადამიანის გამიცი მონაყოლი საერთოდ, რომ თუმეტეს ეს პერიოდი იყო რაღაც სასწაული პერიოდი და ну, მე თვითონ ძალიან მიყვარს ქართული ცეკვები, არა მარტო მამის ხრიდან და არა მარტო რომ დაუშვათ თავის დროზე ისინი რას წარმოადგენენ, არამედ მე თვითონაც გამოვლილი მაქვს, შეიძლება მცირე დოზით, მაგრამ უბრალოდ ძალიან მიყვარს და ძალიან თვალყურს ვადანებ ხოლმე. ნებისმიერ და ნებისმიერ არამა რა თქმა უნდა სუხიშვილები რომლებიც ასეთი განთქმულები არიან და ბოლოს და ბოლოს ჩემი ხრიდან мама ჩემი იყო ამდაში მაგრამ მაქსიმალურად ვცდილობ ხოლმე რომ აი სხვადასხვა კომპანიებსაც ვადევნო ხოლმე თვალყური და უბრალოდ ძალიან ეხა დამედა შენი სურვილი იყო რომ ბალეტზე შესულიყავი თუ მშობლების აი მან როგორ არის ამას დავაბრალებ ჩემ ძმას იმიტომ რომ ჩემი ძმა იყო პირველი ადამიანი ვინც ნახე სცენაზე იმიტომ რომ ის რომ უკვე სკოლაში იყო ჯერ კიდევ და აი ახალი დაწყებული ქონდა უკვე დიდი ასე ვთქვათ უკვე რთული როლები სკოლის პერიოდში და ნუ რა თქმა უნდა პატარა ვიყავი და როგორც შოვლები წავიდნენ სანახავად წამიყვანეს სანახავად კონცერტის ასე ვთქვათ საგამოსაშვებო საღამო იყო ქორეოგრაფიული სასწავლებლის და პირველად ნახე ცოცხლად ასე ვთქვათ და ჩემი ძმა და აი მაშინ გამოვთქვი სურვილი ძმას მადლობა ერთნიშნულოდ ყველაფრისთვის რაც მოხდა თქვენ ცხოვრებაში. ხო, უცნაური აი გავლენა მამის და ბიძის გავლენა როგორ არის მოქმედა თქვენზე, ანუ სუხიშვილებში რატო აი ეგ საინტერესო არის? ხო, რატო ბალეტის თქვა და არა ქართული ტრადიცია. აი ძმა რომ მოვა ჩვენთან გადაცემაში მას ვკითხოთ მაშინ. აუცილებლად. იცი რა, ჩემმა ძმამ დაიწყო ქართული ცეკვებიდან. თორცები 6-7 წლის იყო და ბალეტი დაიწყო ძალიან გვიან, 14 წლის ასაკში, რომელიც არის, ну ძალიან გვიან პრინციპში და 4 წლის მანძილზე გაიარა 8 კლასის მასალა. და ეს იყო, რა თქმა უნდა, ალბათ წარმოუდგენელი შრომის ხარჯზე, რომ ასე ვთქვათ, ამოქაჩვეს ყველაფერი და ესეთი თორ ქართულ ცეკვას რა თქმა უნდა თავისებური ფიზიკური დატვირთვა აქვს, საბოლოოდ თავისებური ფიზიკური დატვირთვა აქვს და ანუ პრინციპში იქიდან, მაგრამ ერთ რამეს ნამდვილად ვიტყვი, რომ მითუმეტეს ჩემსაც და მეც აი ეს ქართული ცეკვის ცოდნა, ხა მითუმეტეს ჩემსაც, მაგრამ ბევრჯერ მეტი იცის. ზუსტად აი ეს აძლევს თავისებური ხიბლს, იგივე ბალეჭი და თავისებური აი ალბათ. რა თქმა უნდა. კაცურ ემოციებს და არქმევს თუ ვის როგორ უნდა ისე და არქმევს, მაგრამ აი იმ რაღაც განსაკუთრებულს აი მამაკაცური ელემენტის სიძლიერე. მამაკაცური ელემენტის აბსოლუტურად აი მაგას აძლევს უბრალოდ აი მაგაში. ალბათ ამის სამსახურებაც არის ხო, რომ გამოარჩევენ თქვენ შესრულებას ყველასგან და გაქვთ ყველა ფერს. კი ბატონო, მითუმეტეს აი თუ გვაქვს ხოლმე ისეთი აი ჰეროიული ჰეროიკული გმირი სათამაშო, აი მაშინ უფრო მითუმეტეს გამოირჩევა და სიტყვაზე მეც არაერთი კომპლიმენტი მიმიღია იგივე ბოსტონში, რომ ესეთი როლი ვიცეკვე, რომ რაღაც აი ის კითხვა რომ აი რატო იყო ასეთი განსხვავებული და რატო იყავ ესეთი განსხვავებული სიტყვაზე მე მირჩევნია თქვა რომ მობზანდით და ნახეთ და თქვენ თვითონ შეაფასეთ ვიდრე მაინც და მაინც სიტყვები. ბოსტონში იყო პრემიერა თუ ჯერ მუშაობის პროცესში ეს სპექტაკლი ლორკასთან? პროცესში არის და მარტის თვეში გვექნება სპექტაკლი. აჰა, ну დიდი молодინი არის მარტის თვეში. ძა აუცილებლად უნდა შევეხოთ ერთ პრობლემას, რაც საქართველოსი არის, უნდა ვაღიაროთ ერთხმად, რომ საქართველოსი ქართველი ბალეტის ანუ მამაკაცი მომცეკვავების დეფიციტი არის ნამდვილად. რას ეტყოდი აი იმ შობლებს, რომელთაც არ აქვთ სურვილი იმისა, რომ შეიყვანონ და ატარონ მათი ვაჟები ბალეტზე? ისეთ რამე ერთი რამე შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ბევრს ატომღაც ახასიათებს ესეთი ის, რომ აი სიტყვაზე, ну, кай балети, ра балети, рато ара ის, მაგრამ იცით რა არის, ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ, ვისაც დაუშვათ ისე ვთქვი, ისე გამოხატე ემოციები ბალეტზე და ცდილობ ხოლმე რომ არ შევიმშნიო და არ აუყო ასე ვთქვათ ემოციებს და ასე ვთქვათ უხეშად არ გავცე პასუხი, უბრალოდ ერთ კითხვას ვსვავ ხოლმე რომ გინახიათ ცოცხლად და თუ არ გინახიათ მაშინ მოდი ნუ რაფერს მოვიტყვით რა და ჯერ წავინე ნახო თვითონ და ძალიან ბევრ შეუცვლია აზრი, ძალიან ბევრს, ისეთ ბევრს, ისეთ ჩემ მეგობარს, ვისთანაც ერთად გავიზარდე და უნახიათ და მე აი არა, ძალიან მამაკაცური პროფესია, უნდა ვაი სიმხელა ძალას მოითხოვს, აი ეს და მე
ესეთ არის ბოლოს და ბოლოს ძალიან მაგარ დისციპლინას ისწავლეს. ნებისმიერი ადამიანი ბიჭი თუ გოგო. დისციპლინას სწავლოს, ადამიანთან ურთიერთობას სწავლოს, მორიდება, მორიდებათ იცის, თავდავლობა, თავდავლობათ იცის და ანუ ცხოვრების სასწაულ დისციპლინის გაკვეთილიც არის რა. შუადღეს ისტორიას გაგახსენებთ, რაღაც კომუნისტების პერიოდში მახსოვს ეს ლეგენდად, ჭაბუკიანი მოდიოდა ქუჩაზე და ეს ბალერონო თუ რაღაცა და ოთხი კაცი გახეთკაც ემეთ. ეგეთებიც. საფუძვლად გამოგვივლია იმ დროს, მაგრამ მაქსიმალურად ცდილობდით რომ მაგამდე არ მისულიყო საქმე, მაგრამ ნუ ეს ძალიან დიდ ძალას და დისციპლინას მოითხოვს, როგორც თქვით, ყველაფერი, იმიტომ რომ რეპეტიციები მარტო მე არა, მაგრამ ფიზიკურად ძლიერები ვართ და დევს უკურს ხოლმე, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამდენი ვარჯიშის შემდეგ წარმოუდგენელია, რომ ეს არ იყოს. არ ამგონია ძალიან ხშირად გამომივიდეს, მაგრამ იყო ესეთი ის, რომ აი ძალიან მეორე თუ დადის ის ასე თქვათ, სატრენაჟერო დარბაში და კანტელებზე და იმაშება, უთქვით ხოლმე, რომ აი რატო როგორ, აი უთქვით, რომ რანაირად ხარ ასე ძლიერი სიტყვაზე ესე მეთქი და აი თქვენ რომ კანტელებზე მე ჩვენ პარტნიორებზე მეთქი, უფრო მეტი დატვირთვა თვას. მე მქონდა ბედნიერება, რომ ჩემი ამ დივერტისმენტი დადგმულიყო თეატრში, როცა ვიყავი 23 წლის და აი ვეტროვიცის რომელმაც გრან-პრი აიღო დიდი თეატრის კონკურსში და ვესწრებოდი სწორედ რეპეტიციებს, ჩემ მუსიკაზე ცეკვავდა და ეს არის აბსოლუტურად ჯოჯოხეთური შრომა. ნამდვილად, არა, ნამდვილად. თქვენ როცა უყურებთ სპექტაკლში და ამ ფრენას რო უყურებთ, ეს ფრენა რისი შედეგია, უნდა იცოდეთ უკან რა ხდება, რა მხელა შრომა არის ამას ჩადებული. ჩვენთან იყო მოსული ერთ-ერთი ჟურნალისტი, რომელსაც საინტერესებდა რა ხდებოდა არა სცენაზე, არამედ სცენის მიღმა კულისებში სპექტაკლის დროს. და ესეთი სიუჟეტი გააკეთა და გაგიჟდა ადამიანი უბრალოდ მე ნახა სპექტაკლის მერე და ესეთი რამე მე არ წარმომედგინაო, იმიტომ რომ სენდან რო უყურებთო და გამოდიხართო, ცეკვავთო, იღლებითო, სასწაულათო და ეხა ელემენტარად ვინც იცისო, მითხო ეს ხვდებიან რომ ეს არის აი რაღაცა არნახული ფიზიკური და კულისებში ბოდიში და კულისებში რო შემოვიდა მე ხო და ყველა რო გდახა რომ ვიღაცა წევს და და წასვავს და ეს ახოც უბერა პაკლონზე რო გადიხარ ხო და უკან რო შემოდიხარ ხო და არა ეს მოფია რომ ფანდა ჩამოსულა და აი ერთი წუთით არავინ ხელი მახოთ, ეხა უნდა დავწვე. ხო, არა, ნამდვილად მაინტერესებს ამ და კითხულობა. ეხა ოპერის თეატრი იხსნება ჩვენთან და თუ არის შენ გეგმებში რომ ჩვენ სცენაზე რომელიმე სპექტაკლში მიიღო მონაწილეობა. სანამ ამერიკის სცენაზე შეგაფასე. ქონდა ჩვენ ამაზე საუბარი და სხვათა შორის მეც და ქალბატონი ნოც ძალიან ვეცადეთ და შევეხმიანეთ ჩემ დირექტორს რომ იქნება რამე შანსი ყოფილიყო რომ გორდაზე ჩამოსულიყავი და ნუ ჩვენთვისაც ეს იქნებოდა საუბარად. დიახ, გახსნის, მაგრამ აი ძალიან ძალიან სამწუხარო უბრალოდ ისეთი პერიოდი ემთხვევა, როცა სცენაზე გადავდივარ მე უკვე სასპექტაკლოდ. და აი თითქმის ერთი კვირა დარჩენილი და ეს ისეთი რთული პერიოდია. სამომავლოდ ეს იქნება. არაერთ ქორეოგრაფთან მიწევს მუშაობა, არაერთ რეპეტიტორთან მაგ პერიოდში ზუსტად რა აი ვარიანტი არაა, თორე ხა ჩემი დირექტორიც მაქსიმალურად ცდილობს ხოლმე რომ ხელი შემიწყოს და ვარიანტი არ არის რომ უარია თქვა ეს რო ყოფილიყო თუნდაც ის სპექტაკლი რაც მე ნაცეკვი მაქვს მაშინ კიდე გამოხატავდა იმ დობას და მეტყოდა რომ მეგენდოდა ამ ეტაპზე ახალ ცეკვავ მე ევგენი ონეგინი გვექნება ბალეტი და ონეგინის როლში ვიქნები მე თვითონ და დიდი წარმატებები ძალიან დიდი მადლობა სტუმრებისთვის რომ ჩახვალეთ ბოსტონში ჩემგან დიდი მოგიწყალ პოდკასტს მე დღეს დაურეკავ აუცილებლად ლაშა ძალიან გვეამაყები და ძალიან დიდი მადლობა პატივი იყო ჩვენთვის რომ მიყავით ჩვენთან ერთად რომ გამონახედო დრო ჩვენთვის და ძალიან დიდ წარმატებას გისურვებ და ბევრჯერ გვასახელე და ბევრი კარგი გადაიკეთებს ჩვენთვის და დაიწეროს შენზე ჟურნალებში და პრემიერაზე თუ არა დაგელოდებით აუცილებლად შემდეგი სეზონების განმავლობაში უკვე იმიტომ რომ ერთი სული გვაქვს ნახოთ ის რაზეც საუბრობთ თელი პრემიერაზე ჩამოვძანდეთ თუ შეიძლება მოთმელა თველი და მეც ერთ სული მაქვს როდის კიდე გავაგზავნებ ურთიერთობას ამ ქვეყანასთან. დიდი სიამოვნებით გიხელავდი, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, დრო არ შევისვენოთ, აღვნიშნოთ შემდგომ სტუმრებთან ერთად.